Reagirea შეიძლება კონდეს Salome Zurabishvili ამ ვიზიტიდან დაკავშირებით ქართულ მხარეს მართლ პარტია შესაძლოა მის სახელმწიფო უწყებებს ამ პასუხთან დაკავშირებით მართლი პარტიის წარმომადგენლებმა დღეს საზოგადოებას და მედიას მოთმინებისკენ მოუწოდეს ღია მუხარა შეიძლება ითქვას რომ დღეს აღარ მოგვისმენია და მინიშნებები ასევე სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით როგორც ამას ადრიაკეთებდნენ თუმცა ცალსახად ამბობენ რომ კონსტიტუციას არ ღვევს კლავაც საქართველოს პრეზიდენტი რომელიც წავიდა საფრანგეთში საქართველოს პრეზიდენტიც და პრემიერიც ახლა უკვე საფრანგეთში არიან და ხვალ ისინი ერთ სივრცეში აღმოჩნდებიან. Une perspective et c'est pour la Géorgie. Salome Zurabishvili saprangechia. Oficialul shekhvadreb khvalidan itsqebs. Dges ki France 24-is pirdaper yeterit sakartvelos eurointegratsiis protsesis shesakhebi laparaka. Saprangechia premier ministrits, rogorc ambobs Emmanuel Macronis mitsvevit, romelsats dges shekhvda. Ilaparakes Eurokomissiis angarishis da sakartvelostvis Eurokavshiris tsevrobis kandidati kveqnis statusis minichebis shesakheb. Akhsana tu ara Irakli Gharibashvilma am shekhvadraze საქართველოს პრეზიდენტი, რომელსაც სწორედ ემანუელ მაკრონთან სექტემბერში უნებართვოდ გამართულ შეხვედრას ედავება უცნობი რჩება. Ნებსით თუ ნებლიეთ, გამოგვივა ორივეს დეპოლარიზაციის მაგალითის მიცემა. Საქართველოს პრემიერი და პრეზიდენტი, რომლის სტატუსაც სახელისუფლებო პარტია აღარ აღიარებს და ქვეყნის სახელით აღარ სადუშვებს, ერთმანეთს პარიში ხვალს შეხვდებიან მშვიდობის ფორუმზე, მსოფლიო ლიდერების გარემოცვაში. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ Salome Zurabishvilma საერთაშორისო ვიზიტით საქართველო პირველად დატოვა, როგორც ის ამბობს ევროპული საბჭოს პრეზიდენტის შარლ მიშელის მიწვევით. Მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით პრეზიდენტს ნებართვის მისაღებად მთავრობისთვის ამჯერად არც კი მიუმართავს. Მე პირადად ვისურვებდი, რომ პრეზიდენტს ეს დეპოლარიზაცია პირველ რიგში კონსტიტუციის პატივისცემით დაეწყო. Სამწუხაროდ, ნუ პრეზიდენტი მოიქცა ისე როგორც მოიქცა და როგორც მანამდეც მოიქცა, საკონსტიტუციო სასამართლომ გვითხრა, რომ მისი ეს ქმედება არის არაკონსტიტუციური. Მისი საქციელები უკვე არამხოლოდ ანტისახელმწიფოებრივი, არასერიოზული ხდება და თუ ის ასე გააგრძელებს, არამხოლოდ მის პოლიტიკაში წასვლას უწინასწარმეტყველებენ, საზოგადოებრივ მოძრაობაშიც კი არავინ მიიღებს ასეთ პრეზიდენტს, რომელიც არ გულს კონსტიტუციას, არ ცნობს სასამართლოს, პარლამენტს, მთავრობას. Მმართველი პარტიის ლიდერების განცხადებებში მუქარა აღარ ისმის. დღეს ქართული ოცნების თავმჯდომარის სიტყვებს აღარავინ იმეორებს, რომ კონსტიტუციის დამრღვევ პრეზიდენტს თუ ის კანონის დარღვევას გააგრძელებს, პროკურატურის იმედი არ უნდა ჰქონდეს. Ამ სიტყვების ავტორი დღეს მედიასთან არ გამოჩენილა. მისი თანაპარტიელები კი საზოგადოებას და მედიას მოთმინებისკენ მოუწოდებენ. Mugausak მოვლენებს წინ და ნუ თავს მე არ მივცემ უფლებას რომ სხვა კონსტიტუციური ინსტიტუტების ნაცვლად გავაკეთო განცხადებები. Თუ რა რეაგირება იყო პარლამენტმა ეს უკვე აჩვენა როგორც საკონსტიტუციო სასამართლოში ისე აქ ამ დარბაზში პარლამენტის ხომალდთა დარბაზში. Ასე რომ ვნახოთ დაველოდოთ თუ რა გადაწყვეტილებები რა ნაბიჯები იქნება გადადგმული. Პოლიტიკური ოპონენტები კი ფიქრობენ, რომ გადაწყვეტილებას ახალი სამართლებრივი დავის შესახებ ქართული ოცნება პარტიული ინტერესებიდან გამომდინარე მიიღებს, ან ძველის თავიდან ჩამოღების შესახებ. Თუმცა ყველა შემთხვევაში საქართველოს პრეზიდენტს ბრალდებული სტატუსისგან კანონი იცავს, სანამ ის პრეზიდენტია. Salome Zurabishvilis პრეზიდენტობის ბედი იყო ოპოზიციის ხელში, არის ოპოზიციის ხელში. ერთხელ ხო გითხარით, რომ არ გაუშვებთ ამ ქალს პრეზიდენტობისგან. უიაროს ამბენი სურდა. Ჩვენ მაინც არ მივცეთ ქვას მის იმპიჩმენტს. Ნუ ეშინიათ, ნუ გეშინიათ ქალბატონ Salome. Იარეთ, ჩვენ არ შეგიშლით ამაში ხელს. Ნუ მიაქცეთ ყურადებას რუსული კოცების, ასე ვთქვათ, მოქმედებას. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ახლა ყველამ ყველაფერი გავაკეთოთ და მათ შორის პრეზიდენტს მაქსიმალურად შეუწყოთ ხელი, რომ ამ ევროინტეგრაციის გზაზე პოზიტიური როლის თამაში გააგრძელოს. პრეზიდენტ ზურაბიშვილს სრული უფლება აქვს ვიზიტებზე იაროს და საერთაშორისო კონტაქტები ჰქონდეს, სრული მარაზმი იყო და არის ივანიშვილის გუნდის ქართული ოცნების ამ ნაწილის კამპანია მის წინააღმდეგ. Ოღონდ ამავე დროს ან თავის მოტყუება, ან თვალთმაქცობა ის გზავნილი, რომ ეხლა რაღაც დეპოლარიზაციის კენაბიჯს შეძლებს, ისე რომ ეს რეჟიმი არ იცვლება. ხო, ეს ხო სრული ნონსენსი არის. პრეზიდენტის გადაწყვეტილებას დღის წესრიგი არ შეცვალოს და საკონსტიტუციო სასამართლოს დასკვნის მიუხედავად მთავრობის სურვილის წინააღმდეგ წავიდეს იურისტები განსხვავებულ სამართლებრივ შეფასებას აძლევენ. ნაწილი მიიჩნევს, რომ ის კონსტიტუციას დღესაც არ ღვევს, თუმცა ნაწილი ქვეყნის და კონსტიტუციის საწინააღმდეგოს Salome Zurabishvilis გადაწყვეტილებებში ვერ ხედავს. საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით პრეზიდენტი როდესაც საგარეო ურთიერთობების თვალსაზრისით ახორციელებს გარკვეულ უფლებამოსილებას
მთავრობას, ის ვალდებულია მიმართოს საქართველოს მთავრობას და მისგან მოითხოვოს თანხმობა. ეს არის პროცედურა. საკონსტიტუციო სამართლოს ის გადაწყვეტილება ვერანაირ კონკრეტულ ღირებულებით სტანდარტს ვერ დებს, რაც შეიძლება პოლიტიკურმა აქტორებმა დაიცვა. Და მე დავიწყე იმით შეოჯამ იმას, რომ პრეზიდენტი შევიდა პოლიტიკური შეჯიბრობით მისველში და აქ მთავრობას დღეის მდგომარეობით უყურებს. ეს არის პოლიტიკური კონსტიტუციური პროცესი, რაც ბუნებრივია. პარიზის მშვიდობის ფორუმი ხვალ გაიხსნება. ცნობილია, რომ სალომე ზურაბიშვილი კონფლიქტების თემაზე დაგეგმილ პანელში მონაწილეობას შვეიცარიის პრეზიდენტთან და შარლ მიშელთან ერთად მიიღებს.